არ გავიდა, ბოდიშს გიხდით. მოკლედ, ახლა უნდა გითხრათ რაღაც. ანუ ნახეთ რა, მოკლედ შეიძლება დაგიბრუნდებით. მოკლედ რაღაც უნდა გკითხოთ, ვაიმე მსკინი. აი შემჩნევთ. მოკლედ რას გკითხოთ ახლა? მოკლედ ის რა ქვია? ის ანუ ტოკაბოკაში ის გადავიღო ბულინგი და თუ სიფლოვერი თუ რაღაცას რო ეძახიან რა აი მაგაზე გულისხმობ. და აი მინდა რომ მაგაზე მითხრათ პასუხი რა გადავიღო. ხო და მოკლედ სახლი მერე უნდა გამოგიგზავნო, ანუ ფოტოებს აქ ჩამოვტვირთავ თუ ვისწავლე ან თუ შემიძლია YouTube-შიც. არსებობ გაჩვენებთ სახელებს. და თქვენ თუ დამიწერთ და აი ძალიან გამიხარდება და გთხოვთ რომ დამიწეროთ და გამომიწეროთ ეს არხი. ხო და კიდე რა უნდა მეთქვა თქვენთვის. მოკლედ თუ შეგეძლიათ ჩამირიცხოთ 100 ანუ Roblox ანუ ეს რა რომ ამ ტასაცმელი თავიცვა. გთხოვთ რამდენიც გაქვთ ჩამირიცხოთ. გეხვეწებით მე მეტი არაფერი არ მინდა და თუ ჩამირიცხავთ ძალიან დიდი მადლობას გადაგიხდით და გეტყვით რაც აწერია და გთხოვთ შევიწეროთ. აი მე ძალიან მადლობელი ვიქნები და აი ძალიან გამიხარდება ვაფშე და აი იმდენი რომ იყოს რომ ჩემ ძმასაც ჩავურიცხო ხო შეიძლება. ხო და თუ შეგეძლიათ ჩამეიცხოთ ზუსტად მაგდენი რამდენიც შეგიძლია და რაღაცები ახლა არ დამიწყოთ მე. ვაიმე შენ რა ის ხარ დებილი რომ ჩვენ გვეუნები და შენ გონია მართლა ჩაგირიცხავ. ძალიან მჭირდება მეგობრო, რადგან მე ძალიან ვოცნებობ. და რატო შემაგდო უკაცრავ შემაგდე. და აი ძალიან მადლობელი ვიქნები თუ დამიწერთ თქვენ რაც ქვიათ, აუცილებლად გამოგიწერთ. აი TikTok-ში ვერა, მაგრამ YouTube-ში რა თქმა უნდა შემიძლია. და ხო იცით, YouTube არხი შექმნილი მაქვს. ამიტომაც უარს მე მაგაზე ვერ გეტყვით. მაგრამ TikTok-ზე კი და ბოდიშით. დიდი ბოდიშით რომ ესე მიჭედავს. გთხოვთ ჩამირიცხოთ და სულ ეს უნდა მეთქვა და გამომიწერეთ და ჩამირიცხეთ გთხოვთ. და ახლა კიდე ნახვამდის კოცნით.